გარდაბნის მუნიციპალიტეტში კი შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის რუსთავი გარდაბანი ვახტანგისის 25 კილომეტრიანი სიგრძის გზას უტარდება რეაბილიტაცია. პროექტი სამ ლოტადაა დაყოფილი. ამჟამად მეორე ლოტის სამუშაოები მიმდინარეობს, რომლის ფარგლებშიც დაიგება ორი ფენა ასფალტ-ბეტონის გზის საფარი, დამონტაჟდება საგზაო ნიშნები და სხვა. აღსანიშნავია, რომ უკვე დაგებულია 6 კილომეტრი გზის ასფალტ-ბეტონის საფარი. აქტიურად მიმდინარეობს რუსთავი გარდაბანი ვახტანგისის გზის მონაკვეთის დაგება, რომელიც გაივლის ასევე მჭიდროდ დასახლებულ სოფლებს, რაც წლების განმავლობაში პრობლემას წარმოადგენდა. აღნიშნულ მონაკვეთზე სამუშაოებს აწარმოებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, კერძოდ ძების დეპარტამენტის დაკვეთით ხდება. დაახლოებით 25 კილომეტრიანი მონაკვეთის გზა კეთდება. აღნიშნული მონაკვეთი სიგრძე 25 კილომეტრია, დაყოფილი არის სამ ლოტად. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მეორე ლოტზე სამუშაოები, უკვე მოწყობილია 6 კილომეტრამდე ასფალტ-ბეტონის საფარი. საერთო ჯამში პროექტების ღირებულება 30 მილიონი ლარი არის. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდი წლების მანძილზე ამ გზას სრული რეაბილიტაცია არ ჩატარებია და პროექტის დასრულების შემდეგ შეძლებს ჩვენი მოსახლეობა ისარგებლოს სრულად განახლებული საგზაო ინფრასტრუქტურით.